გამარჯობა გეგა, გილოცავ დაბადების დღეს, ღმერთმა ჯანმრთელი გამყოფოს, ბედნიერი და წარმატებული შენი მთელი ცხოვრების განმავლობაში. გეგა, გილოცავ დაბადების დღეს. მრავალს და ეს არის. ჯანმრთელი იყავი, ბედნიერი, წარმატებული, გახარებული, უფლისგან დალოცვილი და რა ვიცი, ყველაფერს საუკეთესოს გისურვებ. ეხლა ახალი წელი მოდის და საუკეთესო წლების დასაწყისი წელი ყოფილიყოს შენთვის. გეგა, გილოცავ დაბადების დღეს, დაესწარი მრავალს, ყველაფერს საუკეთესოს გისურვებ და მალე შენ საყვარელ საფეხბურთო გუნდში გეთამაშოს გეენაცვალე. ბიჭო, გემხვით ახლა ამ დილას რაღაცა მნიშვნელოვანი დღე არის დღეს. რა დღეა ბიჭო, რა დღეა ვფიქრობ ახლა ალეკია იჭყნიტავს თავს ალეკია. ჩავხედე კალენდარში არაა წითლად შემოხაზული. გამახსენდა უცებ არ დამარტყა თავში. დღეს გეგას დაბადების დღე არა, კაცო? გილოცავ გეგა, კარგად იყავი და მაგრად იყავი, ჯანმრთელად იყავი. მე საშუქარი კი მაქვს უთავო სკუმბრია მომზადებული, მაგრამ რა ჯანდაბა შევიცვა იმას ვფიქრობ ახლა შენ დაბადების დღეზე ხო და იგი შენ ფეხბურთელი ხარ, მე როგორც ვიცი. გაყევი მაგას, მე გეუბნები, შენ შეიძლება პრეზიდენტობას გამოგრა ხელი და იგი და არ დანებდე. გაყევი წარმატებებს გისურვებ, მაგრად იყავი. დაგირეკავ მერე. გეგას გაუმარჯოს, დაბადების დღეს გილოცავ გეგა. მრავალს დაესწარი, ბევრი წარმატება მინდა გისურვო შენ და ბედნიერი.